საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს მეცადინეობებს ბიოლოგიაში და დღეს ვისაუბრებთ კუნთოვანი სისტემის შესახებ. კუნთოვანი სისტემა მეტად მნიშვნელოვანი სისტემაა, რადგან ჩვენს გასივრცეში გადაადგილებას, მოძრაობას, ჩვენი სხეულის შიგნით საკვები ნივთიერებების თუ სისხლის მოძრაობას სწორედ კუნთოვანი სისტემა ემსახურება. კუნთოვანი სისტემა წარმოდგენილი არის სამი ტიპის უჯრედებით. ეს არის განივზოლიანი, გლუვი და გულის განივზოლიანი კუნთოვანი ბოჭკოებით. ბოჭკოს ჩვენ უწოდებთ კუნთოვანი ქსოვილის ერთ უჯრედს თავისი სტრუქტურის გამო. განივზოლიანი კუნთოვანი ბოჭკო ქმნის ჩონჩხის კუნთებს. ჩონჩხის კუნთები მიმაგრებული არის მყესების საშუალებით ჩონჩხზე და უზრუნველყოფს ჩვენს სივრცეში გადაადგილებას, მოძრაობას, გარკვეული მუშაობის შესრულებას, პოზის შენარჩუნებას. Რატომ არის ეს კუნთები განივზოლიანი? Რატომ უწოდეთ მათ ასეთი სახელი? Როგორც სურათზე ხედავთ, ჩონჩხის კუნთოვანი ბოჭკო არის ცოტა წაგრძელებული ძეხვის ფორმის სტრუქტურა და მას ახასიათებს რაღაცა მუქი და ნათელი უბნების მონაცვლეობა. ჩონჩხის კუნთოვან ბოჭკოში უჯრედის ყველა იმ სტრუქტურასთან ერთად, რომლის შესახებაც თქვენ გასულ წელს უკვე ისაუბრეთ უჯრედის აგებულების გაცნობისას, არის კიდევ ერთი მეტად მნიშვნელოვანი სტრუქტურა. ეს არის მიოფიბრილები, რომლებიც ჩონჩხის კუნთების და ზოგადად კუნთოვანი ქსოვილის თავისებურებას, მის შეკუმშვისა და მოდუნების უნარს განაპირობებს. ისე არიფიქროთ, რომ ეს მიოფიბრილები გლუვ და გლუვ კუნთოვან ბოჭკოებში არ იყოს. იქაც არის, ოღონდ ცოტა სხვანაირი სტრუქტურა აქვს. რაც შეეხება ჩონჩხის კუნთოვან ბოჭკოებში, ამ მიოფიბრილებში შემკუმშავი ცილები ისეა ჩალაგებული, რომ საბოლოო ჯამში მიკროსკოპში ეს უჯრედი და ეს ქსოვილი განივდახაზულობას იჩენს. ამიტომ უწოდეთ მას ჩონჩხის განივზოლიანი კუნთოვანი ბოჭკო. Გარდა იმისა, რომ ჩონჩხის კუნთოვანი ბოჭკოები არის განივზოლიანი, გამოირჩევა ასეთი რაღაცით. მათი შეკუმშვა ჩვენს ნებას სურვილს ექვემდებარება. Ანუ ჩვენი ნერვული სისტემის გადაწყვეტილების მიხედვით შეგვიძლია ავამოქმედოთ ეს კუნთოვანი ბოჭკოები და ზოგადად ჩონჩხის კუნთები. ჩონჩხის კუნთები ქმნიან ჩვენი სხეულის ფორმას. Როგორი იქნება დაუშვათ? ხელი, ფეხი, ჩვენ სახეზე მიმიკური კუნთების განლაგების მიხედვით გვაქვს გარკვეული გამომეტყველება. კუნთები, როგორც სურათზე ხედავთ, სახელები, მათ ყველას თავისი სახელი აქვს. არის მიმიკური კუნთები, ტუჩისირგვლივი კუნთები, ზედაკიდურებზე გვაქვს სამთავა კუნთი, ორთავა კუნთი, ქვედაკიდურებზე ბარძაყის ოთხთავა კუნთი, ბარძაყის სამთავა კუნთი, ნეკნთაშორისი კუნთები გვაქვს ტანის არეში, დელტისებური კუნთი გვაქვს, მუცლის პრესის კუნთები და კიდევ მრავალი სხვა. მათ წარწერებს თქვენ სურათზე ახლა სწორედ ხედავთ. თითოეული მათგანი გარკვეულ ფუნქციას ასრულებს. ჩონჩხის კუნთები ისეა განლაგებული კიდურებზე, რომ მომხრელი და გამშლელი კუნთები ერთმანეთს არ ეწინააღმდეგებიან. როდესაც ჩვენ რაღაცა ტვირს წევთ, თუკი მომხრელი კუნთები გააქტივებულია, გამშლელი ამ დროს შეკავებულია, ხოლო თუ გამშლელი კუნთები გააქტიურებულია, მომხრელი შეკავებული. ამას უზრუნველყოფს ცენტრალური ნერვული სისტემა. საკოორდინაციო აპარატი, ანუ ის სისტემა, რომელიც ამ შეთანხმებულ მოძრაობას უზრუნველყოფს, ზურგის ტვინის დონეზეა მოთავსებული, მაგრამ როდის რომელი კუნთი ავამოქმედოთ, ამას თავის ტვინის მოტორული ქერქი განაპირობებს, რომელიც თუ გახსოვთ, შუბლის წილში, პრეცენტრალურ ხვეულშია მოთავსებული. თუმცა კიდურების ნატიფ მოძრაობას მარტო შუბლის წილის პრეცენტრალური ხვეული არ განაპირობებს, ამაში მონაწილეობს ნათხემიც და თავის ტვინის ქერქქვეშა მრავალი სხვა ბირთვი. კიდურებზე არსებული ეს მომხრელი და გამშლელი კუნთები, როგორც თქვენ სურათზე ხედავთ, თუკი დაუშვათ მომხრელი, ეს არის ორთავა კუნთი არის შეკუმშული, გამშლელი, ანუ სამთავა კუნთი მოდუნებულია. თუმცა, როდესაც თქვენ კიდური ჩამოშვებული გაქვთ და მოდუნებულ მდგომარეობაშია, ორივე ეს კუნთი მოდუნებულია. მაგრამ, როდესაც სწორად გიჭირავთ ტანთან 90 გრადუსიანი კუთხით ზედა კიდური, ამ შემთხვევაში მომხრელებიც და გამშლელებიც ორივე შეკუმშულია, თუმცა არა ძლიერად.
ასეთი მოქმედება მეტად კარგი არის იმისათვის, რომ სახსარი არ დაზიანდეს. თუმცა არსებობს ზოგიერთი დაავადება, მაგალითად როგორიც არის ტეტანოსი, რომ იწვევს ყველა კუნთის ერთდროულ შეკუმშვას. ტეტანოსის ჩხირი ჭრილობიდან შედის ადამიანის სხეულში და ნეირონების, მამოძრავებელი ნეირონების აქსონების, ან გრძნობიარე ნეირონების აქსონების გზით აღწევს ზურგის ტვინამდე. Იქ უკვე გამრავლდება ეს ჩხირი და იწვევს ყველა მომხრელი და გამშლელი კუნთის ერთდროულ შეკუმშვას. სამწუხაროდ ადამიანი საბოლოოდ იღუპება. სწორედ ამიტომ არის, რომ ტეტანოსის აცრები აუცილებლად უნდა გაიკეთოთ, რომ ჭრილობის შემთხვევაში რაიმე უბედურება არ დატრიალდეს. ჩონჩხის კუნთები აუცილებლად უნდა ვავარჯიშოთ იმისათვის, რომ კარგად განვითარდეს. მარტო კუნთი კი არა, ჩვენი სხეულის ტანადობაც. წინააღმდეგ შემთხვევაში ადამიანს ადვილად გაუმრუდდება ხერხემალი, რადგან კუნთებში ნახა შემკუმშავი ძაფები კარგად არ იქნება განვითარებული, მას გაუჭირდება ჩონჩხის ნორმალურ პოზაში დიდხანს შენარჩუნება. ამიტომ ფიზიკური ვარჯიში კარგ ტანადობასაც დაგიყენებთ, ჯანმრთელობასაც მოგიმატებთ და თანაც სხეულის კუნთებს უფრო მეტი ძალა, უფრო მეტი მუშაობის შესრულების უნარი ექნებათ. მუშაობის შესახებ თქვენ ფიზიკის კურსში უფრო მეტს ისწავლით, მაგრამ ამჯერად მინდა იცოდეთ ის, რომ რაც უფრო კარგად არის განვითარებული კუნთებში ეს შემკუმშავი ძაფები, რაც უფრო განიერია კუნთი, მით უფრო მეტია მის მიერ შესრულებული მუშაობის უნარი. რაც შეეხება გლუვ კუნთებს, გლუვი კუნთოვანი უჯრედები, გლუვ კუნთოვანი ბოჭკოები თითისტარისებური ფორმისაა. მინდა გითხრათ კიდევ ერთი ესეთი რაღაც, რომ თუ ჩონჩხის კუნთოვან ბოჭკოებს მრავალი ბირთვი აქვთ, გლუვ კუნთოვან ბოჭკოებს მხოლოდ ერთი ბირთვი აქვთ უჯრედში. ჩონჩხის კუნთოვანი ბოჭკოების მრავალ ბირთვიანობა და კიდევ ის, რომ იქ მიტოქონდრიებიც უხვათაა, რა თქმა უნდა მათ ფუნქციასთან არის დაკავშირებული, ისინი უფრო ინტენსიურ ფიზიკურ მუშაობას ასრულებენ. გლუვი კუნთოვანი ბოჭკოები კი არც განივზოლიანობით გამოირჩევიან, არც შემკუმშავი ძაფების ისეთი რაოდენობით, როგორიც ეს არის ჩონჩხის კუნთებში, მაგრამ გლუვი კუნთოვანი ბოჭკოები ქმნიან ჩვენი შინაგანი ორგანოების კედლებს და უზრუნველყოფენ და უშუალოდ შარდგამომყოფ სისტემაში შარდის გადაადგილებას, სისხლის მიმოქცევის სისტემაში სისხლის მოძრაობას სისხლძარღვებში, საჭმლის მომნელებელ სისტემაში კი საკვების გადაადგილებას პირის ღრუდან ანუსამდე. ეს ყველაფერი სწორედ გლუვი კუნთოვანი ბოჭკოებით არის განპირობებული, მაგრამ გლუვი კუნთოვანი ბოჭკოები ჩონჩხის კუნთოვანი ბოჭკოებისაგან განსხვავებით უნებლიეა. მათი შეკუმშვა ჩვენს ნებასურვილს არ ექვემდებარება. ნამდვილად ვერ უბრძანებთ თქვენს ნაწლავებს, როდის უნდა შეასრულოს ტალღისებური მოძრაობა და როდის არა. ამას თავად ორგანიზმი წყვეტს და გლუვი კუნთოვანი ბოჭკოები. კიდევ ერთი განსხვავება მინდა დაიმახსოვროთ. ჩვენ ვისაუბრეთ ნერვული სისტემის შესახებ და ვთქვით, რომ ჩონჩხის კუნთოვან ბოჭკოებს სომატური ნერვული სისტემა უკავშირდება, ხოლო შინაგან ორგანოებს ვეგეტატური ნერვული სისტემაო. მინდა იცოდეთ ისიც, რომ ჩონჩხის კუნთებში თითოეულ უჯრედს საკუთარი ინერვაცია აქვს, ხოლო გლუვ კუნთოვან ქსოვილში ეს ასე არ არის. ყველა უჯრედს ინერვაცია არ აქვს. ამიტომ გლუვ კუნთებში შეიძლება აგზნება ერთი უჯრედიდან მეორეს გადაეცეს, რასაც ჩონჩხის კუნთებში ნამდვილად ადგილი არ აქვს. იქ თითოეულ უჯრედში აგზნება იზოლირებულად ტარდება. რაც შეეხება გულის განივზოლიან კუნთს, გულის განივზოლიანი კუნთი სახელით უკვე ხვდებით, რაღაცით გავს ჩონჩხის კუნთს, იმიტომ რომ იგი განივზოლიანია ჩონჩხის კუნთივით, მაგრამ იგი უნებლიეა, რადგან შინაგანი ორგანოს კუნთია. გულის განივზოლიანი კუნთები გამოირჩევიან კიდევ ერთი ასეთი რაღაცით. აქ უჯრედები იმდენად მჭიდროდ არის ერთმანეთთან ჩალაგებული, რომ აგზნება ერთი უჯრედიდან მეორეზე გულში შეიძლება გადავიდეს. ამისათვის გულის უჯრედებს შორის არის ისეთი უბნები, რომელთა ელექტრული წინაღობა დაბალია და თავისუფლად შეიძლება აგზნება ერთი უჯრედიდან მეორეზე გადავიდეს. გულის კუნთიც უნებლიე კუნთია და იგი მთელი ჩვენი ცხოვრების მანძილზე გვემსახურება. ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება გულის კუნთოვან უჯრედებსა და გლუვ და ჩონჩხის განივზოლიან კუნთოვან უჯრედებს შორის მინდა ასევე დაიმახსოვროთ. ჩონჩხისა და გლუვ კუნთების უჯრედებს ახასიათებთ განახლება, გამრავლება, მაგრამ გულის კუნთოვანი უჯრედები, ისევე როგორც ნეირონები, მთელი ცხოვრების მანძილზე გვემსახურებიან და განახლებას არ განიცდიან.
ანუ დაბადებიდან რომელი უჯრედებით დაყვება, ისინი მთელი ცხოვრება არის. აქ არ არის წარმოდგენილი ის სისტემა, რომელიც განახლებაზე ისრუნებდა. ამიტომ ძალიან გთხოვთ, მოუფრთხილდით გულს. ეს რაც შეეხებოდა ზოგადად კუნთოვან სისტემას, მის მნიშვნელობას ჩვენი სხეულისთვის. დღეს ამით გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.